საკმაოდ რთული პროცესებია. მე არ მინდა რომ იმედგაცრუება დარჩეს საზოგადოებაში, მაგრამ არც ის მინდა იცოდეთ რომ ჩვენ გვაქვს იმისი განცდა და ეიფორია რომ ყველაფერს აქ დავალაგებთ. დღეს აი რომ მოგახსენოთ და გითხრათ და საზოგადოებას აუხსნაროთ, აი რაღაც ეტაპები გავიარეთ და დავალაგებულად მოახსენო რას ვაპირებთ. არა ვართ განვითარებული ამ დონეზეც კი. ძალიან მერიდება, მაგრამ აი ესია, ძალიან რთულად არის საქმე.